Dreyandel shekhvedraze mtavari sakitkhis iqo rom baton komissar shekhvtit pirlvelat am rangshi. Da es iqo mtavari sakitkhi, mogekhsenebat baton Mahalma ramodenme tvis cin daikava es pozitsia, romelis chven tvis qvelaze mishnolovania euro komissiashi, tumsa igi bolo 4-5 tselis ganmavlobashi iqo monatsile am protsesis, igi iqo komissari regionul sakitkhebshi. Da, memkom damastan shekhvedris sashualeba, igi komissar Fulles gverdit mushaobda kabinetshi, ase rom mas ar gauchirdeba am rolshi shesla da chven qovelgvari drois dakargvis gareshe vagzelebt asotsirebis shetakhmebis ganxortsilebis protses. Chven tsqadia visaubret imaze tu ra saketebs am tvalsazit parlamenti da ra sakitkhebi gvaqs mosagvarebeli. Ჩვენ ვთხოვეთ კომისარს, რომ გავაგრძელოთ ისეთივე ღია და უშუალო საქმიანი ურთიერთობა, როგორც დღემდე ჰქონდა პარლამენტს მის წინამორბედთან. ჩვენ ვისაუბრეთ კონკრეტულ გეგმაზე, რა არის გასაკეთებელი ჩვენი მხრიდან იმისთვის, რომ რატიფიკაციის პროცესი ევროპის დარჩენილ 16-15 ქვეყანაში სწრაფად დასრულდეს, იმისათვის, რომ რიგის სამიტამდე პრაქტიკულად რატიფიკაციის პროცესი იყოს დასრულებული. ჩვენ მივიღეთ მისგან ძალიან მაღალი შეფასება საქართველოს ხელისუფლების, საქართველოს მთავრობის მიერ გაწეული საქმიანობის შესახებ. მამძანა, რომ ყველა საკითხში ყველა ვადა დაცულია, ყველა სტანდარტი მიღწეულია, თუმცა პროცესი გრძელდება. რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი ამოცანა სავიზო საკითხში სერიოზული პროგრესის მიღწევა და ძალიან მალე დადგება ის დრო, როდესაც ევროკავშირის ქვეყნებში მოგზაურობისთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის სიტყვა ვიზა აღარ იქნება აქტუალური, ან თუ იქნება აქტუალური ვიზა ბარათთან დაკავშირებით, ესე ბანკში რამდენი თანხა გაქვს, რომ მიდიხარ უცხოეთში და არა ნებართვა ვიზა. და ეს ძალიან მალე იქნება, ეს იქნება ძალიან დიდი გარღვევა იმისთვის, რომ ჩვენ მართლაც ევროპული ოჯახის სრულფასოვნად წევრად ვიგრძნოთ თავი. შევეხეთ ჩვენ დემოკრატიზაციის საკითხებს, სტუმარი დაინტერესდა საარჩევნო თემატიკით, საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებული საკითხებით. მომავალი საპარლამენტო არჩევნები ორი წლის შემდეგ აღარ იქნება რაიმე ტესტი ქვეყნისთვის, მაგრამ იქნება ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც ჩვენ საბოლოოდ ყველას დავანახებთ და ჩვენს დავინახავთ, რომ პოლიტიკური პროცესი ქვეყანაში მიდის ცივილურად, კანონის შესაბამისად და ეს საკითხები ჩაბარდა წარსულს, რომ როგორი იქნება არჩევნები, ხომ არ იქნება რაღაცა პრობლემები და ასე შემდეგ. ამას ჭირდება გარკვეული სამუშაოები საკანონმდებლო დონეზეც, რასაც პარლამენტი აუცილებლად შეასრულებს და მოაგვარებს.